შეინახე? სპეციალურად არა. როცა გადმოვედინი თავს გამოყვა. არ ვიცოდი აქ თუ იყო. ოზენ რატომ ხარ ასეთი ჯიუტი? მერე რა მოხდა თუ შეინახე, რა დაშავდება? ასე ძალიან გინდა შენი ცხოვრებიდან ეს რა ამომშალო. საკმარისი აქ ეყოფა. არ შეგიძლია ჩემს სახლში და ცხოვრებაში ისე შემოხვიდე, თითქოს არაფერი მომხდარა. ჩემს ნივთებში ქექვის უფლება არ გაქვს. დავდე. ახლა წადი. და აქ მოსვლა აღარ გაბედო. ოზან, ოზანი არა. ბატონი ოზანი. შენ სტაჟიორი ხარ. მე კი შენი უფროსი. სხვა ურთიერთობა ჩვენ არ გვაქვს. შენი ადგილი იცოდე და ისე მოიქეცი, როგორც შეგეფერება. ამდენი სართული ვიარე ფეხით და მადლობის ნაცვლად ისევ გავილანძღე. პირველი დღისთვის კარგი იყავი ძვირფასო ჩინარ, მაგრამ ჩემს კაბინეტში დაუკითხავად შემოსვლას უნდა გადაეჩვიო. ამ სართულზე არავინ არ ჩაღლა, დამშვიდობდი. რაღაც მინდა გეკითხა. რა მოხდა? ოზანი ესრაზე ასე რატომ ჩაიციგლა? თითქოს უნდა რომ დაამციროს და შეერცხენოს. მე შევნიშნე, მაგრამ არ ვიცი რატომ. რამდენიმე დღეა დაძაბულია. ალბათ რამეზე ნერვიულობს. ხო, ალბათ. მის საქციელს არ გავს. მეც ასე ვფიქრობ. კარგი ჩინარ, წადი. მეც მალე უნდა გავიდე. არ მინდა ვინმე მერტად დაგვინახოს. კარგი, გავდივარ. მე ოზანთან შევალ. სახლში შევხვდებით. საღამომდე. კარი გაიკეტე რომ გახვალ. თხოვთ ქალბატონო. მადლობა. არაფრის. ჩემს ბარათს ვერ პოულობ. კარგი. კარგად ხარ? კი. უბრალოდ ცოტა დავეღალე. იცი რა ბოლო ყავა რომ მოიტანე ძალიან ცხელი იყო. ალბათ ისე მორბოდი ვერ გაცივდა. ხო, გაბრაზებული მოურბოდი. არ ინერვიულა. კარგი იყავი. ბატონი ოზანი სხვა რამეზე იყო გაბრაზებული და ამ დროს ჯავრი შენზე იყარა. დროებით. დროებით. ქალბატონი ზუმრუტი დღეს ოზანს გამაცნობს. ძალიან ვღელავ. გაგიმართლა მეგობარო, შანსი გამოიყენე. შეცდომას უშვებ შეიმა. ჯობს ოზანს არ გაეგარო მართლა. მაინც არაფერი გამოგივა. რატომ არ გამომივა? ჩემო სიცოცხლე პირველ რიგში უცნაური ჩვევები აქვს. გეფიცები? მასთან ცხოვრებას ვერ შეძლებ. რა ჩვევები? მთვარეულია. მთელი ღამე გაუჩერებლად ლაპარაკობს. და ლაპარაკი კიდევ არაფერია. ერთხელ ეს რას ხელში წვდა. ხელიდან ძლივს გამოვგლიჯეთ. რა? იმ კურნალებს ძვირფასო ეგ არაფერია. და კიდევ ეს ბიჭი ყოველ დღე უამრავ ნიორს ჭამს, ყარს. მთელ სახლში ედგა სუნი. მე შევჭამ, არა უშავს. და კიდევ უამრავი საყვარელი ყავს. თამაშობს, სვამს. ჩემი ყოფილი სიძია და კარგად ვიცი. ყველაფერს ნუ მომაყოლებ შუა ქუჩაში. ეკო, ტყუილად წვალობ ძვირფასო. ვიცი რომ ჩემი თავიდან მოშორება გინდა, რომ ეს რა შეარიგო. მაგრამ არ დაგიჯერებ. რა შუაშია? შენივე კეთილდღეობისთვის გეუბნები გოგონი. კიდევ რამდენი გოგო უნდა გააუბედუროს ამ ოზანმა? გუშინდელი დღიდან მზად ვარ ოზანმა გამანადგუროს. კარგი. მაინც არ მოეწონები და რა აზრი აქვს? ვნახოთ. ზეინო. ზეინო. გოგო, რა ქენი? ცნობის მოყვარეებისგან მოკვდი, მოგეწერა მაინც. როგორ ჩაიარა დღემ? კარგად. უკეთესი არ შეიძლებოდა. როგორ? შემოდი მომიყევი. ვერ შემოვალ, სახლში მინდა. 2 წუთით ჩამოდი. კარგი, დამელოდე, მოვდივარ. მომიყევი რა მოხდა? ოზან შეხვდი? შევხვდი. მთელი დღე ვირივით მარბენინა. რა? რაც გაიგე? ჯერ ყავები მომატანინა. რაც რა თქმა უნდა არ მოეწონა. მერე კი მწმენდაში გამიშვა ტანსაცმლის წამოსაღებად. სახლში მიუტანე. ბოლოს ისევ გამლანძღა. საზიზღრობები მითხრა. ერთი წუთით, ოზანმა. ჩვენმა ოზანმა გააკეთა ეს? ოზანი არა, ბატონი ოზანი. ახლა ჩვეულებრივი კაცი აღარ არის. და გავიწყდა? ზეინო, ძალიან შეიცვალა. ასობით თანამშრომელი ჰყავს. ყველა პირში უყურებს რა სიტყვის. ელიტური ცხოვრებით ცხოვრობს. სხვადასხვა სამყაროდან ვართ. არა, გოგო, ოზანს ვიცნობ. შენ გულს ვერ გადგენს. მეც ასე მეგონა, მაგრამ შევცდი. ყველაფერი არც ისე მარტივი იქნება. კარგი რა. მაგრამ თოვლის ბურთს ჯერ კიდევ ინახავს. რა თოვლის ბურთს? გახსოვს დაბადების დღეზე რომ ვიყიდე წლების წინ. პატარა სახლი იყო შიგნით. გამახსენდა, ეგ. მოიცადე, რადგან არ გადაუგდია და ინახავს, ანუ ჯერ კიდევ უყვარხარ. მეც ასე მეგონა, მაგრამ ოზანმა, ბატონმა ოზანმა მაშინვე ჩემს ადგილზე მომსვა. იცი რა, გონი ოპერაცია გაუკეთეს და ყველანაირი გრძნობა ამოაცალეს. მხოლოდ სიძულვილი დაუტოვეს. ახლა სასტიკი და მკაცრი ოზანია, რომელიც ყველას აშინებს. საშიში ბატონი ოზანი. კარგად ხარ? კი, კარგად ვარ. შენ როგორ ხარ? კარგად ძმაო. კარგი რა, ვის ატყუებ? რაც ლონდონიდან დაუბრუნდი, უცნაურად იქცევი. ვეღარ გცნობ. მაპატია ძმაო, ცოტა დაბნეული ვარ. ამით მე ვერ მომატყუებ. სხვანაირად იყურები. ეს მზერა ნაცნობია ჩემთვის, რომ გაგიცანი ასეთი იყავი. დაიმსახურე და იმიტომ მოვედი რომ გვემეცადინა, შენ კი ზედას არ მიყურებდი. ღმერთო ჩემო, თამაშობდი. ამ დროს მამა შემოვიდა და რეპეტიტორი მოგიყვანეო. მე ვიღაც იდიოტს ველოდებოდი, საიდან უნდა მცოდნოდა რომ შენ იქნებოდი. მამა ჩემს ასეთი კარგი რამ არ გაუკეთებია არასდროს. მამაზე ცუდად ნუ ლაპარაკობ. ხომ იცი ჩემი იდეა რომ არ დაეჯერებინა ჯერ კიდევ საკაღალდეებით ხელში ვირბენდით. კარგი რა. ოზან გეყოფა. ეს კაცი ყველას ეხმარება ჩემს გარდა. დღეს ავტობუსით ვიმგზავრე. მდიდარი ვარ და ღარიბულად ვცხოვრობ, წარმოგიდგენია? კარგია რომ სტაჟირება დავიწყე, თორემ მას ვეღარასდროს ვნახავდი. ვის? რა ვის, შვილო, ხომ გითხარი ერთი გოგოა მეთქი? ერთი წუთით. ისმენ დედა. შვილო, შვილო, ძალიან ცუდად ვარ. უკვდები. მოდი. მისმინე. სასწრაფო მოდის, გზაშია. მოდის, დედა გეყოფა. მალე მოდი, გთხოვ. ერთი წუთით დედა დამშვიდდი, რა გჭირს? ცუდად ვარ, შვილო, ძალიან ცუდად ვარ. ბოლო წუთები ჩემთან ერთად გაატარე, შვილო. კვდები. დედა. კარგი დედა, კარგი, მოვდივარ. უკვე გზაში ვარ, დამშვიდდი, ნუ გეშინია. ოზან რა ხდება? უნდა წავიდე, დედა ავად არის. კარგი, მოიცადე, მეც წამოყვები. არა ძმაო, არა მივხედავ. დარწმუნებული ხარ? კი. მოატყუე? რა თქმა უნდა. ტელეფონი მომეცი. გამომართვი. ღმერთო ჩემო. სადღაც დავუშვი შეცდომა, მაგრამ სად? იალჩინ, შენი რვეულები აიღეს სწრაფად. ერთი წუთით მენექ შენ. შვილო, რატომ არ ჭამ? ძალიან დაიღალე? ხო. რთული დღე მქონდა. შემომხედე. გაწვენინა? გაგიკვირდა? კარგი რა შვილო. წამოდი იმ კომპანიიდან, სამსახური არ გაქვს? მამა მოაშორე ეს სათვალეები, სერიოზულად ვეღარ გიყურებ. არ შემიძლია შვილო. ეს სათვალეები ჩვენი მომავლის გარანტიაა. ახალ ცდას ვატარებ. მადამ ეკარგება შენი სისულელეებით. კარგად ხარ? კი. დედა, ვერ ვიჯერებ. დინაღამ ავარიაში მოვყევ, ისე სწრაფად მოდიოდი, იცი? როგორ შეიძლება ასეთი რამე არ მომატყუო? სიმართლე რომ ეთქვა, არ მოხვიდოდი. შემოდი. დედა უკვე იმ წამს მსგავსები, რომელსაც ბოლოს არავინ არ დაუჯერა და მგლებმა შეჭამეს. კარგი, ამაზე მერე ვილაპარაკოთ. შემოდი. დედა შიმშილის განკვდები რამე მაჭამე. რა ხდება მამა? როგორ მიდის შენი პროექტი? სადღაც დაუშვი შეცდომა. ჯერ კიდევ უნდა ვიმუშაო. გამავა. მიდი პური მომაწოდე. დედა, დედას მანქანა სად არის? იქნებ ცოტა ხნით წავიყვანო. რად გინდა? მე და ელიფი რომ გავიპაროთ, სხვა გზა მაინც არ გვაქვს. დედამისმა ოზანისთვის გოგო იპოვა. მალე დაქორწინდებიან და ზედ აღარ შემოხვედავენ. ოზანი ქორწინდება? თანაც ჩერჩეულ გოგოზე? არ მგონია. შენ ასე იფიქრე. ახლა მოვიდა გასაცნობად, მანქანა დავინახე. ოზანი მოვიდა? აქ მოვიდა? ო, თუ არ გჯერა ნახე. მალე ასრემლებული თვალებით უყურებ მის ქორწილს. შვილო, ნორმალური ხარ? ეს რატომ უთხარი? გოგო ისედაც ცუდ ხასიათზე იყო. რიგრიგობით რა, ვერ ხვდები რაზე მელაპარაკებით. გამარჯობა. გამარჯობა, მაგრამ ვერ გიხსენებთ. გაიხსენე შვილო, ჩვენი რაიონიდან არის. ჯეიდა. შეიმა ვარ. შეიდა, შეიმა. არ გახსოვს შვილო? ნახე რა ლამაზი გოგოა, შეხედე. არაფერი დაეწუნება. გემრიელად ამზადებს. სუფთა და მოწესრიგებული გოგოა. თან გამოიცანი, რა უყვარს ყველაზე მეტად? რა? ლეპტოპი. ყველა სერიალს იქ უყურებს. კენდი კრაშის სათეულში კი მეორე ადგილზეა. ერთმანეთს კარგად გაუგებთ. ორი წუთით გამომყევი. სად? მეორე სართულზე. არ წამოვალ. მოდი ერთად დავსხდეთ, კარგი? მოდი ჩვილებო დასხედით. მე ჩაის მოვიტან, კარგი? კარგი, მაგრამ გამომყევი. სად? კარგი. ახლავე დავბრუნდები ძვირფასო. უკაცრავად. ამას შეხედეთ, ნაძირელა ოზანი. რა მალე დაივიწყე ყველაფერი. ვერაფერს ხედავ. ფარდები ჩამოაფარეს, არაფერი ჩანს. ოზან, სად ხარ? შეიმა? ამას შეხედეთ. შვენიერია. ნახეთ ახალი რძალივით რომ დამჯდარა. მე შენ გაჩვენებ შეიმა. ოზანი სად არის? დედა, რა ქორწილი? თავი დამანებე. თხოვ, გეყოფა. შემეშვი. შვილო რომ შეგეშვი დავინახეთ ვინ მოიყვანე ცოლად. ნუ მალაპარაკებ. ყოფილი ცოლი სამსახურში როგორ მიიღე? შეცდომას შეცდომაზე უშვებ. მე მხოლოდ შენზე ვფიქრობ. ნუ ფიქრობ. ფიქრობ. ნუ ფიქრობ. ფიქრობ. სხვა რამეზე იფიქრე. რაიონში მოხვედი თუ არა სისულელეები დაიწყე. არაფერი გამიკეთებია, არაფერი. წავედი. არა. იმ გოგოს შენ აუხსენი. არა, ჩაიზე მაინც დარჩე შვილო. ეს რა? ეს რა ქრას აკეთებ? მე? რა? საყურე დავკარგე. ხო? ვეძებდი. აქ დაკარგე? ხო, აქ. აქ. რა ხდება? პასუხს რატომ თხოვ? ჯერ კომპანიაში მსტრესავ და ახლა აქ? ჩემს რაიონში ვეძებ. ეს რა? ვითვალთვალებდი არა? გითვალთვალებდით? საიდან მოიტანე ოზან? სისულელეს ნუ ამბობ. თურმე ისევ გინდა ცოლის მოყვანა. გილოცავ. დროს ტყუილად არ კარგავ. რა ქვია? შეიმა. ხო, შეიმა. ჩემი ცხოვრება შენ არ გეხება, გასაგებია? კარგი, ღმერთმა გაგაერთიანოთ. როგორც ღმერთი ინებებს, ნახოთ. ოზან, რა გინდა ეს რა? რა? დღეს მინდოდა მეთქვა, მაგრამ არ დამაცადე და სახლიდან გამაგდე. მინდოდა მადლობა გადამეხადა. როგორც არ დამომექცე კომპანიაში, მაინც მადლიერი ვარ. ესრა, სამსახურში მე არ ამიყვანე ხარ. მაღალი ქულები და აგროვე გასაუბრებაზე. უბრალოდ მე ხელი არ შეგიშალე, ხომ გესმის? ჩემს თვალში სხვებისგან არაფრით განსხვავდები. თუ კარგად იმუშავებ და რჩები, თუ არა და წახვალ. მორჩა. ერთ ადამიანს მაინც თუ ეტყვი, რომ ჩემი ყოფილი ცოლი ხარ, სამსახურს ამოდამო დაკარგავ. არ მინდა ჩვენი წარსულის შესახებ ვინმემ გაიგოს. ასეთი ამპარტავანი, ნარცისი და საშინელი ადამიანი როგორ გახდი? ძველი ოზანისგან არაფერი დაგრჩა. ის კარგი ადამიანი მაინც იყო. მე ვიყავი კარგი ადამიანი. ხო. კარგი ადამიანი რა? ხო. და ამიტომ მიმატოვე? ამიტომ არ მომეცი შანსი. ანუ მარტო მე ვარ დამნაშავე, არა? ხო. შენ არაფერი დაგიშავებია? ისეთი რამ გადამატანინე თვითონაც ვერ ხვდები. რა გადაიტანე მაინტერესებს. მე შენს გამო? ჩემს გამო რა? ეს რა? რა? არაფერი. ღამე მშვიდობისა, ოზან. უკაცრავად. ბატონო ოზან. გოგო, რა მოხდა, რა გჭირს? არაფერი ძმაო, კარგად ვარ. გინდა თავი გაუტეხო. თუ მეტყვი ახლავე წავალ. მე და ელიფს პრობლემები გვექნება, მაგრამ შენს გამო ამას მაინც გავაკეთებ. მართლა. თან მაინც გაქცევას ვაპირებთ აქედან. რას აკეთებ? ასე დალევა როგორ შეიძლება, გოგო? ღმერთო. ეკო ადექი, წავედით. სად? გამომყევი. სად? მე მაგას ვუჩვენებ. შემოდი. ბატონო ოზან, გუშინ კლიენტების მონაცემები მოიპარეს. რას ამბობ, ქორაი? მეც გაოცებული ვარ, მაგრამ ასეა. რა? როგორ თუ მოიპარეს? კამერის ჩანაწერები შეამოწმეთ? გვინდა და მაგრამ ჩანაწერების ნაწილი წაშლილია. დამნაშავემ ჯერ მონაცემები მოიპარა, შემდეგ კი ჩანაწერი წაშალა. ხო, მაგრამ ბარათის გარეშე ვერ შემოვიდოდა აქ. ბარათით შემოვიდა. ვისი ბარათით დაადგინეთ? დიახ, ბატონო ოზან. გამარჯობა, იოლ სამუშაოს გესურვებთ. მე ახალი სტაჟიორი ვარ. ბარათი დავკარგე. რა შეიძლება გავაკეთო? აქ დამელოდე. მოდის. ნეტავ დამინახა? ალბათ დამინახა. ჩემზე გაბრაზებულია. დილამშვიდობისა ოზან, უკაცრავად დილამშვიდობისა ბატონო ოზან. ფიქრობდი რომ გუშინ უსამართლოდ მოგექეცი, მაგრამ შევცდი. ბრავო ეს რა. ისევ შეძელე ჩემი მოტყუება, ამას ნამდვილად არ ველოდი. რა მოხდა? წაიყვანეთ. რა ხდება? ერთი წუთი რა ხდება? კარგი, რაღაც გავაკეთე, მაგრამ რატომ აზვიადებთ? რაღაც? გუშინ საღამოს აქ იყავი? ხო, აქ ვიყავი. გავბრაზდი და მოვედი. ისევ იგივეს გავაკეთებდი დრო რომ დაბრუნდეს. ვერ ვიჯერებ, მართლა ვერ ვიჯერებ. წაიყვანეთ, უკვე აღიარა. პოლიცია დაელაპარაკება. რა პოლიცია, რატომ აზვიადებთ? მანქანის გამო ამას აკეთებ? რა ხდება? მანქანის? მეგობრებო, საქმეს მიხედეთ. ეკო, ვერ ვასწრებ. შეა დედა და რა ვქნა? როდის ხარ დანაყრებული? იმედია ოდესმე დავნაყრდები. ეს გოგო სად დაიკარგა? ელიფ, როგორ ხარ? დილამშვიდობისა. რაღაც მოვიფიქრე. იქნებ დღეს ჩემოდანი ჩაალაგო. პასპორტიც აიღო. მე დეიდას მანქანას მოვიყვან და ღამე გავიქცეთ. დედა შენი ერთად ყოფნის უფლებას მაინც არ მოგცემს. დეიდას მანქანას? არ მოგეწონა? კარგი, თუ გინდა სხვა მანქანას მოვიყვან. ეკრემ. ეკრემ ერდემ? დიახ, გამოკევი. სად? უნდა წამოვბრძანდეთ. მივხვდი, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის. ეს რა სიდია იყო? ბორკილები დაადეს. შვილო, რა ჩაიდინე? არაფერი დამიშავებია. რა ჩაიდინე ეკრემ? არაფერი დედა. ელიფ წერილები მომწერე ხოლმე, კარგი არ დამივიწყო. წაიყვანეთ აქედან. მთელი ოჯახი წაიყვანეთ. რამე დაგიშავა? არა, არაფერი. რა მოხდა? ბიჭი მიყავთ, ვერ ხედავ? ეკრემ, რა ჩაიდინე ასეთი? უფროსო, პოლიციას ველაპარაკე, მისი ძმაც საქმე შეიყო. აიყვანეს. ვხედავ. იდიოტი ვარ. როგორ მივეცი უფლება ისევ მოვეტყუებინა? კარგი ძმაო, დამშვიდდი. როგორ მოსა? იქნებ ვინმესგან აიღო ფული. როგორ ვერ შევნიშნა? ძმაო, მოიცადე, პოლიცია მიხედავს. იქნებ როგორმე აუხსნას. რა უნდა აუხსნას? თავისი პირით აღიარა. თქვა რომ გუშინ ღამე აქ იყო ძმაო. თავიდანვე დაგეგმილი ქონდა ეს ყველაფერი. ეს როგორ მოხდა? დაავიწყდა რა ები მითხრა. არა დავაშავე. აქ რატომ ვარ? რატომ მიჩივლა? ოზანის მთლიანი ისტორია არ მომეყოლია შენთვის, არა? მოკლედ ხანძარი გაჩნდა და დაო. ძმაო, აქ რას აკეთებ ძმაო? შენი აზრით, რას უნდა ვაკეთებდე, ვერ ხედავ? შედი. მიდი, კარგი. ჩემი ბრალია რომ აყევი. რა გინდა, რა გაყვირებს? საიდან დამცოდნა და რომ გვიჩივლებდა? არ მეგონა თუ ასე გაბრაზდებოდა. უნდა გცოდნოდა, შენი ქმარი არ იყო? აბა მე უნდა ვიცოდე მისი ხასიათი. არ ვიცოდი, თურმე არ ვიცნობდი. მოგკლავ. შენს გამო ხა ელიფი აღარ შემომხედავს. ისედაც არ შემოგხედავდა, რას ბოდავ? მოდი აქ. წადი. გამიშვი. მტკივა, გამიშვი, პოლიცია. მოკეტე და ნერვებს მომიშლი. მოდი აქ, მოდი. იცოდე ქცენ. შენ ვის უნდა სემო? დაუკადარ, გადაჯექი, ნერვებს მიშლის. მიკბინა, ნამდვილი გიჟია. გიჟი, ნამდვილი გიჟი. მე? მოკლავ. ყველაფერი მის გამო დამემართა. ხან ძმა, ხან ოზანი, დავიღალე, საკმარისია. რით არ სრულდება ჩემი უბედურება? ცოტა ხანი მაინც გაჩუმდი, გთხოვ. მონაცემების მოსაპარად შემოიპარა. სამწუხაროა, კარგი გოგო ჩანდა. მე არ მომეწონა, მაგრამ ქალბატონ ჩეგლას აღარ შევეწინააღმდეგე. საინტერესოა. პირველივე წამიდან გითხარით, რომ ეს გოგო არ მომწონდა, მაგრამ ამას ნამდვილად არ ველოდებოდი. მართლა. ვიზე ლაპარაკობთ? ეს რაზე? კომპანიის კლიენტების მონაცემები მოიპარა. პოლიციამ წაიყვანა. ერთი წუთით რას ნიშნავს დაიჭირა? ეს რა ამას არ გააკეთებდა, ეს საიდან მოიტანეთ? მისი ბარათით შემოვიდნენ ძვირფასო. თხოვთ ქალბატონო. ბარათი ვერ ვიპოვე. ასეთი რამ არასდროს მინახავს, მართლა. ვერ ვიჯერებ კლიენტებს როგორ ავუხსნათ. ახლა ამაზე ვერ ვიფიქრებ, ჩაღლა. მონაცემები უნდა დავიბრუნოთ. ცოტა ხანიც მოვიცადოთ. იქნებ რამე გამოსავალი ვიპოვოთ. არ ვიცი, ასეთი შეცდომა როგორ დავუშვით? როგორ ავიყვანეთ სამსახურში ასეთი გოგო? ჩემი ბრალია. არ დაგიჯერე და ხომ ხედავ რა მოხდა? ამას ნუ ამბობ. ასე არ არის, ოზან. შენ ამბობდი, რომ არ იყავი მასში დარწმუნებული და არ შეგეფერებოდა, მაგრამ არ მოგისმინე. ჩემი ბრალია. ჩაღლა. რაღაც უნდა გითხრა. მე ერთი წუთით ძალიან დიდ შეცდომას უშვებთ. გუშინ კომპანიიდან რომ გავედით, ჩემი ბარათით გავატარე, რადგან თავისი დაკარგა. მონაცემები ეს რას არ მოუპარავს. ეს რატომ უნდა გაეკეთებინა? ხომ იცოდა რომ დაიჭერდნენ? იქნებ სპეციალურად დაკარგა ბარათი, რომ ეჭვი არ მიგვეტანა. ჩაღლა. ეს გოგო მე ახლახანს გავიცანი. და დასკვნების გაკეთება ძალიან ადრეა. მაგრამ ეს რა უკანასკნელი ადამიანია კომპანიაში, ვინც ამას იზამდა. მუსა, ყველა ჩანაწერი გადაამოწმეთ, სადაც ეს რა დაფიქსირებული. ყველა დეტალი მაინტერესებს, გესმის? ყველა დეტალი. ახლავე უფროსო. კარგი, შეიძლება მეტის მეტი მომივიდა, მაგრამ უბრალო მანქანა იყო. რატომ გააზვიადეს ასე კომისარო? ყველაფერი ეს რას ბრალია? ო, ჩემი და არის, მაგრამ რა ვქნა, ავადმყოფია. ვეუბნებოდი ასე არ გააკეთო მეთქი, მაგრამ დამიჯერა უფროსო. გოგონა, გუშინ თქვენს ძმასთან ერთად კომპანიაში იყავით თუ არა? ვიყავი. მერე? ყველაფერს დაწვრილებით აგეხსნით. გუშინ საღამოს ოზანი უფრო სწორად ბატონი ოზანი ჩვენს რაიონში მოვიდა. ამ ნარცისმა, ამ პარტავანმა ადამიანმა რა აღარ მაკადრა. გამლანძღა და მეც გავბრაზდი. ადამიანი ვარ, რკინა ხომ არა? მდგომარეობიდან გამოვედი და ვთქვი, მე მაგას უჩვენებ მეთქი. ეკო ადექი წავედით. სად? გამომყევი. სად? მე მაგას უჩვენებ. ვიმგონი ვარ. ჯერ მომცირებს, მერე რაიონში მოდის და მოლანძღავს. ჩემს დას ლანძღავს? ხო, შენს დას. მე მაგას უჩვენებ. წამოდი. მე მაგას ვაჩვენებ, რას ნიშნავს ჩემთან მტრობა. მისმენა, ხომ არ მიხვდებიან რომ ჩვენ ვიყავით? მე ელიფთან ურთიერთობა დამეძაბება. არა ძმაო, საიდან და მიხვდნენ? კარგი, მაშინ წავიდეთ. ყველაფერი გააკეთე. ყველაფერი გააკეთე, რაც გინდა, მე აქ ვარ. არ მომისმინა კომისარო. ვუთხარი შეცდომა დაუშვი მეთქი, მაგრამ ცეცხლზე ნავთს ნუ დაასხა. მაგრამ არ დამიჯერა. ერთ ყურში შეუშვა და მეორედან გამოუშვა. იცი რატომ? იმიტომ რომ ავადმყოფია. ეს რა ერდემი მანიაკია. გთხოვთ ჩაწერეთ. ძმაო, ვიღაც მოვიდა. დაიმალე. ძმაო, ეს არის. დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა. ადამიანების დამცირება და ლანძღვა მარტივი არ არის, ბატონო ოზან. შენი უხეშობისთვის სასტიკად დაიჯები. გოგონი 2 საათი რას მეყვები? სიმართლეს, ყველაფერი გითხარით, რაც გავაკეთე. და მონაცემები სად არის? რა მონაცემები? მაგდენი ტვინი სად აქვთ? სულელი შვილები მყავს. ღმერთო ჩემო, ეგრემა სკოლა ძლივს დაამთავრა. რა მონაცემები უნდა გაეგო? ო, მართალი ხარ დაო. ამბობენ მონაცემები მოიპარესო. რა სისულელია? რაღაც გაუგებრობა იქნება, დამშვიდი. მალე ყველაფერი გაირკვევა. ასე ნუ ნერვიულობ, გთხოვ. ნერიმან შეეშვი. არ გაგიგიათ კვამლი უცეცხლოდ არ ჩდება, ხომ გაგიგიათ? თავის დროზე ეს რამ ჩემი შვილის გული მოიპარა. მონაცემების მოპორვაში ხელს რა შეუშლიდა. დაუ რას ამბობ? გადი აქედან. თორემ თმებით გითრე. ნახე როგორ იქცევა. იაფფასიანი ქალი ხარ. მდიდარივით მოიქეცი. მუქარა შანტაჟი. მაფიას ბანდას გვანან. წამოდი და ჩვენს რაიონში ახალი ამბავი გავავრცელოთ. და ვიქნებ სახლში წავიდეთ. რას ამბობს? დაო, გთხოვ დამშვიდი. პოლიციას დაველაპარაკე და ნებართვა ავიღე. შეგვიშვებენ? ხო, წამოდი. კარგი, წამოდი, წავიდეთ. ნერიმან, აქაურობას მიხედე, კარგი? არ ინერვიულო. მოდი, წავიდეთ. გაჩერე. მიახლოვე. ეს რა არ ყოფილა? ხომ გითხარით? ყველად დავადანაშაულეთ გოგო, არა? ახლა ვიდარეგეთ პოლიციაში. აი ამ კაცს ვეძებთ. კარგი ბატონო ოზან. მადლობა შენ არ არაფრის. ჩაღლა. მგონი ამის მერე სტაჟირების გაგრძელება საჭირო აღარ იქნება. მიდი ჩინარ, საქმეს მიხედე. რა საქმეს? სად მოქვს საქმე? სტაჟიორი ვარ. თან ჩემი სურვილით კი არა. ტყუილად დავადანაშაულე. ხოლო ძმაო ცუდად გამოგივიდა. კარგი. მაგრამ თუ ის არ იყო ოფისში რას აკეთებდა? ეგ არც მე არ ვიცი. ბარათი არ ქონია, ვერ შემოვიდოდა. თანაც შუაღამეს. მანქანის გამო ამ ხელა ამბის ატაკვა როგორ შეიძლება? მანქანის გამო. საით ძმაო გამომყევი? საით მივდივარ ძმაო? მანქანით უნდა გავიდეთ? წამოდი. ეს რა არის? უსინდი. მუსა, მანქანის წინა კამერა შეამოწმა. უმადური. გაუზრდელი. მე შენ გაჩვენებ უმადურო. შენი. აი ასე. ასე უსინდისო. გავიქცეთ ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. გავიქცეთ ჩქარა, სწრაფად. რა გაცინებს მუსა? უკაცრავად შეფ. უსინდი რა არის? უსინდისო. კომისარო, ეს კაცი უსინდისოა. ის არ იკმარა რომ ლანძღა ახლა გურდება დამაბრალა. ასე როგორ შეიძლება? ყოფილ ცოლს გურდება როგორ უნდა დააბრალო? ანუ მონაცემები თქვენ არ მოგიბარავთ. რა მონაცემები? თქვენი აზრით გურდს გავარ? მისი ლამაზი სახე ნუ მოგატყუებთ. უკვე გითხარით რომ ჩემი წყალობით გამდიდრდა. ხო, შვილო, ეგ უკვე მითხარი. ყველაფერი მომიყევი. გისმენ ქემალ, კომისარო, საქმე შეცვლილებებია. როგორც იქნა? გადავრჩეთ. შეგიძლია წახვიდეთ გოგონი. ხომ გეუბნებოდით? არა, ხომ ვამბობდით ჩემ შვილებს ასეთი დანაშაულისთვის საკმარისი ტვინი არ აქვთ მეთქი. კარგი, დამშვიდოდი. თავისუფლება. შიგნით ძალიან რთული იყო. შენი საჭმელი მომენატრა. იალჩინ, ეს ბიჭი მომაშორე. დილით არ ჭამე, რითი ვერ დანაყარდი. მომენატრე მამა. შენც, რაიონიც, ჩვენი სახლიც, კაკლის ხის სუნიც. ეკო რაიონში კაკლის ხეები არ გვაქვს. შეეშვი დედა, ისევ სისულელეებს ამბობს. თავისი თავი დააჯერა რომ დიდხანს იჯდა. არ გინდა. არ გინდა დაუესრა. ასე დღეებში ერთმანეთი გჭირდება. შენი ხუმრობების დრო აღარ არის. წარსულ ჩაბარდეს. რა მოხდა? ყველაფერი კარგადაა. დედაელებს ხომ არ დაურეკავს? ქცემ ეკო. ღმერთს გეფიცები ქცემ. სემე დედა. გთხოვს სემე. მე წავალ, გავისეირნებ. კარგი შვილო, არ დააგვიანო, კარგი? სახლში ვილაპარაკოთ. კარგი მამა. წამოდი. მოდი წავიდეთ. რამე უნდა გავაკეთო. ნამდვილად. დაურეკე. ეს რას დაურეკე? დაურეკე და ბოდიში მოუხადე. ჩვენი კომპანიის სახელით მოიბოდიშე. უთხარი რომ შეცდომა დაუშვით და ხვალ სამსახურში ველოდებით. არ ვიცი მუსა რამე მოიფიქრე. კარგი დაურეკო, მაგრამ მე მგონი სწორი იქნება თუ შენ დაელაპარაკები. მე? მე რატომ უნდა დაურეკო მანქანა გამიფუჭა და ბოდიში აქეთ მოუხადო? ძმაო, ნუ ართულებ რა მუსა. რეკაო. ნომერი გაქვს? გავარკვევ. შენ ამბობდი კარგი ბიჭიაო. ხედავ რა გააკეთა. წარსულს ჩაბარდეს ეს რა. მადლობა დეიდა. გოგო, შენ კიდევ პირველივე დღეს ბარათი როგორ დაკარგე? ტვინი სად ქონდა? ზეინო, ან მანქანაზე დაწერა რამ მოგაფიქრა? ზეინო, საკითხს ნუცვლი. მე ვარ დაზარალებული. ბრალი დამდეს, გესმის? წარსულს ჩაბარდეს ეს რა. მადლობა დეიდა. ვინ არის? 20 ნომერია, არ ვიცი. უპასუხე, იქნებ ოზანია. გისმენ. გამარჯობათ, ქალბატონო ესრა, მე ოფისიდან გირეკავთ. მუსა მქვია. მინდა ბოდიში მოგეხადოთ დღევანდელის გამო და ძალიან გაგვიხარდება, თუ ხვალ სამსახურში გიხილავთ. ყველაფრისთვის ბოდიში უნდა მოგიხადოთ, რაც ჩვენს გამო გადაიტანეთ. დაამთავრეთ ბატონო მუსა. შენს ბოს გადაეცი, რომ სანამ თვითონ არ მომიხდის ბოდიშს, სამსახურში არ დაბრუნდები. ნახვამდის. რა უთხარი? რაც დაიმსახურეს. და მე უნდა მოუხადო ბოდიში? მანქანა გამიგფუჭა და ბოდიშს ჩემგან ელოდება? არა, დიდხანს მოუწევს ლოდინი. ძალიან დიდხანს. დარეკავს. აუცილებლად დარეკავს. დარეკავს. მგონი ასე არ უნდა მოქცეულიყავი. რომ არ დარეკოს, მთელი გეგმა წყალში ჩაიყრება. დარეკავს, ბრალი დამდეს ქურდობაში და ვიმსახურებ ბოდიშს. შენი დანახვა ისედაც არ უნდოდა ოფისში. ახლა სწორედ ის მოხდა, რაც უნდოდა. გოგო, ეს რა? გამოგიშვეს? რა მოხდა? კეთილი იყოს დაონერიმან დაჯექი. მადლობა. მითხარით, თორემ მოკვდები. ახლა ლაპარაკის ხასიათზე არ ვარ. არც ძალა მაქვს, რომ რამე ავხსნა. მთელი რაიონი გელოდება. მოდი შენ ახლა მე მომიყევი და მე საჭირო ინფორმაციას გავავრცელებ. ყველას ყველაფერს მოუყვები. გავიქეცი დროებით. თუ რამე დაგჭირდება მომწერე. შენ მაინც მომიყევი რა მოხდა. დაუნერიმან თავი დამანებე. ჩაი დავადგი, ადუღდებოდა. რა ჩაი გაუზრდელი? როგორ გაიქცა? აისელ, ჩაი მომიტანე. შეგერგოს. ხედავ დედა, არ რეკავს. ბოდიშის მოხდა ასეთი რთულია? ხომ დაარეკინა იმ ბიჭშვილო? მეტი რა გააკეთოს? შენ კიდევ ბარათი როგორ დაკარგე? პირველივე დღეს პრობლემები შეუქმენი. მადლობა დედა, დიდი მადლობა. ნამდვილად მიდგახარ გვერდით. შვილო, თხელი ცომი შეუკვეთე. გთხოვ გააღე და კაფეში ჩაიტანე. კარგი. ჩემო ანგელოზო. ოზან?